სიახლე, სიახლე, სიახლე. Q6 L e-tron. შეხედეთ. Audi. ეს უკვე სხვა კუზავო არის, ეს არ არის კუპე კუზავო. ეს არის სტანდარტული ვერსია. ნახეთ, ასეთი უკანა მხარე აქვს. როგორც ხო არის Mercedes-ები GLS კუპე და სტანდარტული, ეს არის ზუსტად სტანდარტული. ის სპორტბაკი იყო Audi, მანამდე რაც განახეთ, ლურჯი. ამაზე შევხედოთ აქ როგორი პულტი აქვთ. რამხელა პულტი აქვს. ძალიან საინტერესოა. აქ HUD ყველაფერი აქვს ამასაც. მაგრამ ესეც არის მარტო უკანა წამყვანი. ყველა. შეხედეთ, ამას სხვა სალონი აქვს. უკნიდანაც გადავხედოთ. აქედაც შევხედოთ. უახლესია ეგეც. საქართველომდე სავარაუდოდ ასეთი მანქანა დაჯდება 57000. შეხედეთ. ძალიან ლამაზი და საინტერესო ავტომობილი აქვს. უამრავი ფუნქცია თავისთავად, კამერა 360 HD, ყველაფერი აქვს, ინტელექტუალური სისტემა ტარების, S-line დიზაინი და მთლიანად სიახლე. აი ესეთი ვიდი Audi-ს, ელექტრო, სრული ელექტრო, 765 ერთი დათენვით. 47 000 თბილისამდე სავარაუდოდ. ასე რომ თუ დაგაინტერესებთ ამნაირი, მეორადი ჯერ არ არის, ეს არის მთლიანად ახალი ავტომობილი. თუ დაგაინტერესებთ ასეთი სიახლე, მე აქ ვარ, იმერი მოტორს აქ არის, ალექს ნასვიაზი, დროებით.